ფოთში გრმაწყლოვანი პორტის საკითხზე დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა პარლამენტარების კითხვების საპასუხოდ პრაქტიკულად სიტყვასიტყვით გაიმეორა ის, რაც გუშინვე მოვისმინეთ ეკონომიკის მინისტრისგან. მამუკა ბახტაძემ დღეს, ისევე როგორც ნათია თურნავამ გუშინ, თქვა, რომ ნებართვა ხარვეზიანი იყო და ის გაუქმდა. გუშინ ნათია თურნავას განცხადებაში ისიც ამოვიკითხეთ, რომ ისრები ყოფილი ეკონომიკის მინისტრისგან გადაიტანა. უკვე მეორე დღეა აქტიურად ვცდილობთ ამოხსნათ ეს რბილად, რომ თქვა, ბუნდოვანებები, რაც ამ საკითხ ხის ირგული დაგროვდა. რამდენად ვახერხებთ ამას და რაზეა ეს მოხერხება დამოკიდებული? ამას თელარა გელანტიას ვკითხავ, რომელმაც ყველა მიმართულებით მოითხოვა საჭირო დოკუმენტაცია და გიორგი ქობულიასაც ესაუბრა. თელარა, გისმენთ. ელენე, თემა საკმაოდ ბუნდოვანია და რთულია კონკრეტული პასუხების მიღება ჯერჯერობით შესაბამისი უწყებებისგან, ესახება როგორც სახელმწიფო უწყებებს, ისე კერძო სექტორს. მოკლედ, გამომდინარე იქიდან, რომ გუშინ ეკონომიკის მინისტრმა, როცა გრიგოლ კაკაურიძის 2 მაისის ბრძანების გაუქმება გვამცნო და ამატა ისიც, რომ ეს პროცესი მის დროს არაა დაწყებული, ბუნებრივია ლოგიკურად გადავწყვიტეთ, რომ ამბავი გიორგი ქობულიასთანაც მოგვეკითხა. სამწუხაროდ, ყოფილმა მინისტრმა სატელევიზიო ინტერვიუზე უარი გითხრა, მაგრამ BMG-სთვის ის ჩავწერეთ ტელეფონით. სხვათა შორის, უარის მიზეზი ის იყო, რომ ქობულიას თქმით, ორი ბრძანება, რომელიც ამ დროისთვის საჯაროა, მას საკმარის ინფორმაციას არ აწვდის, რომ ვრცელი სატელევიზიო განმარტება გააკეთოს. კერძოდ, 2 მაისის ბრძანების მიხედვით ეკონომიკის სამინისტროს სიპის ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს უფროსმა ქალაქ ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი მრავალფუნქციური ნავსადგურის მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების პირობები დაამტკიცა და ის მართალია უკვე გაუქმდა ნათია თურნავას გადაწყვეტილებით და გრიგოლ კაკაურიძეც გათავისუფლებული ასევე თურნავას ბრძანებით, მაგრამ გიორგი ქობულია ამბობს, რომ მისთვის გაუგებარია, რას გულისხმობდა მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების პირობები და კონკრეტულად რა მიწაზეა საუბარი. დოკუმენტები, რომელიც საჯაროა, საერთოდ არაფერს მეუბნება. ასევე მთავარი, რაც უნდა იყოს მოძიებული, რომ გავიგოთ რაზეა საუბარი, უნდა ვიცოდეთ, რას გულისხმობს დანარჩი ნომერი 1, რომელიც ერთვის სააგენტოს უფროსის გრიგოლ კაკაურიძის 2 მაისის ბრძანებას. ამ დანარჩის გარეშე ამ დოკუმენტს არანაირი აზრი არ აქვს. ეს დოკუმენტი ამბობს, რომ ვამტკიცებ რაღაცა პირობებს რაღაცაზე და რაზე ეს არ ჩანს. ესაა მთავარი, ვინ მიმართა საერთოდ ამ ადამიანს გრიგოლ კაკაურიძეს. შესაძლებელია ფოთის მერიამ მიმართა, იქნებ ფოთის პორტმა მიმართა, მე არ ვიცი. შეიძლება მიმართეს, რა პირობები შეიძლება აშენდეს ფოთში ახალი ნავსადგური და ამაზე გაეცა პასუხი და ასე შემდეგ. მე ვარიანტებზე ვსაუბრობ. გიორგი ქობულიას თქმითვე, მას შემდეგ, რაც მისი გვარიც გაჟღერდა ამ საქმეში, მეტი დეტალის გარკვევის მიზნით ის გრიგოლ კაკაურიძესთან დაკავშირებას ცდილობდა, მაგრამ სააგენტოს ყოფილმა უფროსმა ქობულიას თქმით მიზარებს არ უპასუხა. მოკლედ, გიორგი ქობულია ამბობს, რომ მისი მინისტრობის პერიოდში რაიმე სახის კონკრეტულ ნებართვაზე, მით უმეტეს ისეთზე, რომ პროცესში გრიგოლ კაკაურიძეც ყოფილიყო ჩართული, ადგილი არ ჰქონია. ერთადერთი, რაც მან ჩვენთან სატელეფონო საუბარში გაიხსენა, იყო ის, რომ APM ტერმინალს ფოთი პორტის გაფართოებით იყო ბოლო პერიოდში დაინტერესებული და მისი მინისტრობის დროს საუბარი მიდიოდა პორტის მიმდებარე ტერიტორიაზე ბუნებრივა წარმოქმნილ მიწის ნაკვეთზე. ანუ, როგორც მინისტრმა აგვიხსნა ქვიშა, რომელიც მოაქვს ზღვას და ასე შემდეგ და აი ამ მდგომარეობით 5 თუ 10 მეტრი ზღვისპირა ზოლი გაჩნდა ბუნებრივა ამ ტერიტორიაზე, წარმოიქმნა ეს მიწა და APM ტერმინალის მიწას მიემატა ეს ტერიტორია, რომელიც არაა დარეგისტრირებული და სახელმწიფო ბალანსეც არაა. და სწორედ ამაზე იყო საუბარი ქობულიას თქმით მისი მინისტრობის პერიოდში. მაგრამ ეს არის თუ არა კავშირში იმ მიწის ნაკვეთზე, რაზეც ბრძანება გასცა თურმე გრიგოლ კაკაურიძემ, ქობულიას ამაზე არ აქვს ინფორმაცია. გამომდინარე იქიდან, რომ APM ტერმინალს ის სურვილი იყო გაფართოება, მათ ინტერესში შედიოდა, რომ ეს მიწა ჯერ სახელმწიფოს დაერეგისტრირებინა და შემდეგ პრივატიზაციის გზით. მათ მიეღოთ სარგებლობაში, რათა უკვე საკუთრებაში არსებული მიწის გაერთიანებით გაეკეთებინათ აღრმავებები და გაეფართოვებინათ ტერმინალი. ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ გვინდა გავაღრმავოთ და გავაფართოვოთ ჩვენი სანკონტეინერო ტერმინალიო. მაგრამ მე არ ვიცი, ეს მიწა დაირეგისტრირა თუ არა სახელმწიფომ. და ასევე, საერთოდ ამ მიწაზე არის თუ არა საუბარი და რამე კავშირი არის თუ არა ეს ტერიტორია 2 მაისის ბრძანებაში ნახსენებ მიწის ნაკვეთთან.
Ром Шеваджамат Гушиндели Дридан Моколе Були, Машин Роцанатия Турнавам, Ирвела Дахсена, Ром Григол Какаулидис Мир, Ормайс Гамоцамули Брзане Байком, Харвезиен Ирадган, Изари Кошетанхма Були, Сахам Ципаконе Бис, Сагент Остан, Висаку Требаши Царис Мицачен, Машин Вемив Церет, Церили Сагент Ост, Маграм Сам Цухарот, Экономики Саминистрос, Миссипс Ори Дреарехом, Пасухис Гасацемад, Мартив Китхуазе, Раунда Шеетанхма Бина Конкретулад, Григол Какаулидис Конебиса агентостан, да конкретула, драто михо миси брзане бахарвазиани, митис ранацилзе, рапартобзе, косаубари. Там колазе уцнаури исаром ту, оримайсис брзане бам, аранайри ортисм шенеблобис небартвасар царму адгенда, да ико, холод митис накотис, сам шенеблод гамоканебис, иробеби гацерили, ратом да исаджа сим кацрад техникури да, сам шенеблозе дам хедолобиса агентос, упроси Григол Какаулидзе. Тумас убралод шеацминдес хели риси, Сакс, Дресука, Арерц, Азука, Дебрюч, Губста, Матшорис, Медиснац, Сацелене. Эсарис, Исмут, Самулоба, Рацам, Дройстуис, Куапс, Матлоба, Телларес.